მოგე სალუთ მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ Tribal Mania მეგობრებო. ალბათ არის ეს თამაში, რა საკვირველია მეგობრებო, ეს არის Clash Royale-ის ნაირი თამაში. დღეს აღმოვაჩინე, დღეს შევედი და თორიელე და თითქმის ყველაფერი მეგობრებო, თითქმის ყველაფერი იგივეა. ოღონდ ეს არის რაღაც Allahu Akbar და ხოზე ხარ და რა ვიცი რა, ეგეთი არაბული რაღაცაა, ეგეთი სახელიც თვითონ ეგრე აწერია. და აომიგდო App Store-ში, რატომაც არა გამოწერეთ და ნახეთ ეს 1000-ზე ისევი ახორია და ხვაზე ხარ რა. და რაღაც საკაიფო რაღაცებია. მომეწონა. რა ვიცი, თუ თქვენც მოგეწონებათ, გადავიღებ შემდეგ ნაწილსაც. არის ძალიან საკაიფო კარდები, ასე რომ მოდით შევუტიოთ, ნახეთ Tribal Mania. ნუ აი, როგორც Clash Royale-ში, იგივე აი სამი ტოვერი, ეს Giant-ი ყავს. და უსვათ მეგობრებო, მოდი. და იმედია მოგეთ, ეს ნახეთ. ოო. ჩე. რა გადაობა, ჩემი, რა ვიცი რა. უყურეთ და თუ მოგეწონებათ მეგობრებო, აუცილებლად გადავიღეთ შემდეგ ნაწილს. არ ვიცი, ვინმე ქართველს თუ აქვს ამის გეიმპლეი დადებული. ნამდვილად არ ვიცი, ნახეთ მეგობრებო. რა მაგრები არის. მეცინება ძალიან, ამას რო უყურეთ, ეს დავიწყო ჩვენი აფაიერბოლი, და მგონებს აი ჩვენი ისრევის ეროუსი და დავაკელით საკმაოდ ნახევარზე ჩამოიყვანეთ მისი სალი თაუერის სიცოცხლე მეგობრებო. Ну ეს ჯაიანტი გაუშვათ, ისე ნახეთ ჯაიანტს დიდი რაღაც გადაკიდებული ხოლაზე ხარ და გადააფასე და ბანდა აკეთა იქით რა. Ну გამოუშვა აქ ეს ცხენოსანი კაცი. Ну არ ვიცი აქ რა ქვიათ, ბრაულერესი თუ რა რები აწერი, არ ვიცი. ნამდვილად მეგორეო პირველად კითხრობ ზოგზოგიერთს, ეს ჯაიანტი ვიცი და რა ვიცი, უცხო სახელები აწერია ზოგზოგიერთს ნამდვილად და უცხოები არიან, აი ეს არჩერები ქალები არიან, მარცხნივ ხედავთ დაბლა. Ну წესით უნდა მოვიგოთ 259-ზე დავუტოვეთ სალითაუერი. რა ვიცი, ძალიან საკაიფო თამაშია მეგობრებო, უნდა ავიდეს 50 ლაიქზე მაინც რომ გავაგრძელო და დავადო კიდე შემდეგი ნაწილი მეგობრებო. აუცილებლად დავდებ თუ აა ეს 50 likes. ხო, რა შეიძლება გათამაშებისავით რაღაცას რო აკეთებ, საკმაოდ ბევრი კომენტარი დაიწერა, 100 კომენტარი სადღაც და ვიდეოს აქ 70 ლაიქი მეგობრებო. გთხოვთ და ლაიქოთ, ისაც არ გაქვთ დალაიქებული. Ну, იმას დაუტოვეთ 38, რა თქმა უნდა, იმას ისრებით გავანადგურებთ, ეს ფაიერბოლი ეს რო და აფეთქა მეგობრებო. Ну, არა უშავს. თავარია მოვიგოთ. ჩვენ 358 გვაქვს მეგობრებო და ჩვენ ნამდვილად არ არის ჩვენი ბევრი. ანუ აქ ჯაიანტი დაუცვათ, იქნება რა, აი ეს გამოუშვა კიდევ. აუ, პრინცი, ხო, ეს პრინცესასავითა, იმიტომ რომ ჩქარდება და მე აფეთქებს, კი. და აქ ქროუნების ნახოთ რაღაც დებილობა რაღაც ის არის რა, არ ვიცი რა არის. ნამდვილად არ ვიცი. და ასე გადმოვიწერე მეთქი, რატომაც არა გადავიღე ბოჩენ ხალხს. Ну, აქ ვუტევ, ჩეტევაში ვართ და ნახოთ აბა რას ვიზავთ. Ну, ფაიერბოლი დავიგდო, აქ ორი ჯაიანტი ყავს, მაგრამ მივადევლოთ ეს ჩვენი დანარჩენი კარდები და წესით უნდა ავიღოთ აქ ეროუსი გესულა ისრები, ჩვენც ვესროთ ისრები და ავიღოთ სალითაუერი, ავიღეთ ასეს არის და ეხლა მთავარია ავიღოთ მეგობრებო სამ ვარსკვლავზე. Ну აი ეს მეორე თაუერიც ავიღეთ მეგობრებო, საკაიფოა. ნახეთ ამას რა სახელები აწერია და წესით უნდა ავიღოთ, კი, ავიღეთ. ახ ჯაიანტი გამოუშვა, მაგრამ ჩვენ მაგაც ყურადღება არ მივაქციოთ და ავიღოთ სამზე. Ну კი, რა თქმა უნდა მოიგეთ ჩვენ ხო ექსპერტები ვართ Clash Royale-ის. Ну აგერ ავიღეთ სამი Crazy Mate ბაზერია, Crazy Mate ბოდიშით Golden Chest-ი მოგცა და მოდით ეს გავხსნათ ჩვენი Crown Chest-ი, ასე რომ ვთქვათ, ეს 4 ჯემისნაირი, ეს რა არის? Butcher-ი, Slime Hat-ი. Ну, არ ვიცი მეგობრებო, თუ დაგევასათ, არ ვიცი. აუცილებლად დავდებ შემდეგ ნაწილს, თავარია 50 ლაიქზე ავიდეს და ვიხალისოთ მეგობრებო, რაღაც საკაიფოა, ალბათ თქვენიც.